კვარაცხელიას დამსახურებული ოქროს ბურთი. რა უნდა მოხდეს მსოფლიო ჩემპიონატზე, რომ ხუჩამ ოქროს ბურთი მიიღოს. კვარამ ამ სეზონში ტოპ-დონედა და PSG-სთან ერთად მოიგო ჩემპიონთა ლიგა, ლიგა 1 და რამოდენიმე ტიტული. სეზონში 23 გოლი და 10 ასისტი აქვს, მაგრამ მთავარი მარტო ციფრები არ არის. მთავარია სად გააკეთა ეგ ყველაფერი. ჩემპიონთა ლიგის პლეი-ოფში კვარა იყო მონსტრი. გახდა პირველი ფეხბურთელი ჩემპიონთა ლიგის ისტორიაში, რომელმაც ზედიზედ 7 პლეი-ოფის მატჩში გოლი გაიტანა, ან ასისტი დადო. ანუ ეს არ იყო უბრალოდ ლიგა 1-ში კარგი სეზონი, ეს იყო ევროპის ყველაზე დიდ სცენაზე დადებული სეზონი. მაგრამ აქ მოდის დიდი პრობლემა. ჩვეულებრივ წელს ეს შეიძლება ოქროს ბურთისთვის საკმარისი კამპანია ყოფილიყო, მაგრამ წელს მსოფლიო ჩემპიონატია და როცა მუნდიალი მიდის, ჩემპიონთა ლიგა აღარ არის ერთადერთი მთავარი ვიტრინა. მთელი მსოფლიო ახლა უყურებს ნაკრებებს, დიდ მატჩებს, ემოციას, დრამას, ბოლო წუთის გოლებს. ოქროს ბურთის ხმის მიცემაზე ძალიან ხშირად გავლენას ახდენს ის, ვინც დატოვა ყველაზე დიდი ბოლო შთაბეჭდილება. და კვარას ყველაზე დიდი უსამართლობაც აქ არის. პატარა ქვეყნის ფეხბურთელისთვის ეს არის ყველაზე რთული მომენტი. შეიძლება კლუბში ევროპა დაიპყრო, მაგრამ როცა მსოფლიო ჩემპიონატი იწყება, შენ სცენაზე აღარ ხარ და სხვებს უყურებენ. ახლა კონკურენტებს შევხედოთ. ჰარი კეინი 69 გოლი აქვს სეზონში. თუ ინგლისმა მსოფლიო ჩემპიონატი მოიგო და კეინმა კიდევ გაიტანა გადამწყვეტ მატჩებში, მაშინ ოქროს ბურთი ძალიან დიდი ალბათობით მისკენ წავა. დემბელე PSG-სთან ერთად ჩემპიონთა ლიგა მასაც აქვს მოგებული. თან საფრანგეთთან მსოფლიო ჩემპიონატზე ჰეტრიკიც დადო. თუ საფრანგეთი მოიგებს და დემბელე ფინალურ ეტაპზე გადამწყვეტი იქნება, მას ძალიან დიდი შანსი ექნება. მბაპე ცალკე თემაა, 52 გოლი, 12 ასისტი და მუნდიალზე ისევ ლიდერის როლშია. თუ საფრანგეთმა მოიგო და მთავარი კაცი მბაპე იქნება, მაშინ ოქროს ბურთი შეიძლება პირდაპირ მასთან წავიდეს. შემდეგ მოდიან იამალი, მესი, ჰალანდი, ვინისიუსი. ყველა მათგანს აქვს ერთი უპირატესობა. ისინი მსოფლიო ჩემპიონატზე არიან და შეუძლიათ ბოლო ემოცია ხალხს თავად დაუტოვონ. და აი აქ ჩნდება მთავარი კითხვა. რა უნდა მოხდეს, რომ კვარამ მოიგოს ოქროს ბურთი? პირველი, მუნდიალი არ უნდა მოიგოს ისეთი ფეხბურთელის ნაკრებმა, ვისაც უკვე ძლიერი ოქროს ბურთის კამპანია აქვს. მაგალითად, თუ საფრანგეთი მოიგებს და დემბელე მბაპე ან ოლისე მთავარი გმირი იქნება, კვარას შანსი ძალიან შემცირდება. მაგრამ თუ მსოფლიოს ჩემპიონატი მოიგო ისეთმა გუნდმა, სადაც ერთი აშკარა ოქროს ბურთის ფავორიტი არ გამოიკვეთა, მაგალითად უფრო გუნდურმა მოულოდნელმა ჩემპიონმა, ან ისეთმა ნაკრებმა, რომლის ლიდერს სეზონის საკლუბო ნაწილი კვარაზე ძლიერი არ ქონდა, მაშინ კვარას შანსი ისევ ცოცხალია. მაგალითად, ბოსნია-ჰერცეგოვინამ რომ მოიგოს მსოფლიო ჩემპიონატი, ეს იქნება ისტორიული ამბავი, მაგრამ თუ იქ ერთი ფეხბურთელი არ დაიბადა, რომელმაც მთელი ტურნირი საკუთარ თავზე აიღო, მაშინ კითხვა გაჩნდება. კარგი მუნდიალი მოიგო გუნდმა, მაგრამ სეზონის საუკეთესო ინდივიდუალური ფეხბურთელი ვინ იყო? და აქ კვარა ისევ ბრუნდება საუბარში. იმიტომ რომ ოქროს ბურთი მხოლოდ მსოფლიო ჩემპიონატის პრიზი არ არის. ოფიციალურად ითვლება ინდივიდუალური დონე, გადამწყვეტობა და გუნდის წარმატება. კვარას აქვს ინდივიდუალური დონეც, გადამწყვეტი მატჩებიც და ტიტულებიც. ჩემი აზრით, დღეს კვარას მოგება რთულია, მაგრამ შეუძლებელი არაა. დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრები ამ თემასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ? აქვს თუ არა ხუჩას შანსები, რომ წელს ოქროს ბურთი მოიგოს? და თუ კი, მაშინ როგორ? სენტ-ეტიენის ქართველ ფეხბურთელ ზურიკო დავითაშვილს რამოდენიმე მსურველი ყავს. ერთ-ერთი მათგანი ბეშიქტაშია და თურქული პრესის ინფორმაციით, შავთეთრებმა მწვანეებს წინადადებითაც მიმართეს. ბეშიქტაშმა სენტ-ეტიენს 10 მილიონიანი შეთავაზებით მიმართა, მაგრამ უარი მიიღო. ფრანგულ კლუბს არ სურს თავისი ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი 10 მილიონ ევროდ დათმოს და მის სანაცვლოდ დაახლოებით ორჯერ მეტის მიღებაზეა ორიენტირებული. თურქეთში გადასვლის პერსპექტივა დავითაშვილსაც არ ხიბლავს. თურქი ჟურნალისტის ერთან სიუზგუნის მიხედვით, ზურიკოს ურჩევნია მისი კარიერის მომდევნო გაჩერება ევროპის ტოპ 5 ჩემპიონატის წარმომადგენელი კლუბი იყოს, რის გამოც ბეშიქტაში ტრანსფერის ალბათობა მკვეთრად მცირდება. ძალიან სამწუხაროა, რომ ზურიკო თითქოს უკვე ძალიან დიდი ხანია ლიგა 2-ში ტრიალებს. მე მგონი უკვე დადგა ის მომენტი, როდესაც ის უნდა გადავიდეს რომელიმე კლუბში, რომელიც ხშირად თამაშობს ჩემპიონთა ლიგაზე. არის ტოპ 5 ლიგის წარმომადგენელი. დაწერეთ თქვენი აზრებიც ამ თემასთან დაკავშირებით. მე მინახავს სხვადასხვანაირი აზრები, რომ ზურიკო არასაკმარისად კარგია, ან ჯერ ვერ მივიდა იმ დონეზე, რომ ითამაშოს ასეთ დიდ გრანდებში. ზოგის გამსმენია, რომ მისი მარკეტინგული კამპანია არ არის საკმარისად ძლიერი და ის არ არის ძალიან მომხიბვლელი დიდი კლუბებისთვის, მაგრამ ჩემი აზრით ის ძალიან მშრომელი, ძალიან გამოსადეგარი და მაღალი დონის ფეხბურთელია, რომელიც
რომელიც აუცილებლად იმსახურებს დიდ კლუბში თამაშს. ამიტომ ველოდები თქვენ აზრებს კომენტარებში. შეგახსენებთ, რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. თქვენ ეს მართლა 3 წამს წაგართმევს, ჩვენ კი ძალიან დაგვეხმარებით. მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, ვინც ამდენი ხანია გვერდში გვიდგახართ. ახლა კი შემდეგ თემაზე გადავიდეთ. UFC-ს ყოფილი მებრძოლი ლეგენდარული ჯონ ჯონსი, რომელიც რუსეთში იმყოფება ვიზიტით. ადგილობრივ მედიას ესაუბრა და განაცხადა, რომ არმან ცარუკიანი ილია თოფურიაზე უკეთესი მებრძოლია. არმანი უკვე ჩემპიონია. ის ხალხის ჩემპიონია, ყველას უყვარს და საკითხავი ის კი არ არის გახდება თუ არა ის ჩემპიონი. საკითხავია როდის გახდება ჩემპიონი. ჟურნალისტმა ლეგენდას შეკითხვა დაუსვა. ვინ გაიმარჯვებს არმანი თუ თოფურია? რასაც ჯონ ჯონსმა შემდეგნაირად უპასუხა. რა თქმა უნდა არმანი ნებისმიერ შემთხვევაში. ამასთან ჯონ ჯონსმა ასევე აღნიშნა, რომ არმან ცარუკიანი საჩემპიონო ბრძოლასთან ერთნაბიჯშია. ცნობისთვის ჯონ ჯონსი მოსკოვში IBA Bare Knuckles ღონისძიებას თანაწამყვანად იყო ჩასული, რომელსაც UFC-ს რუსი მებრძოლები ალექსანდრ ვოლკოვი, პიოტრ იანი და არმან ცარუკიანი ესწრებოდნენ. სავარაუდოდ, სწორედ ამ ღონისძიების დროს მოასწრო ბოუნსმა ცარუკიანთან დამეგობრება, რის შემდეგაც რუსულ მედიასთან საუბარში სომეხის მისამართით, რომელიც სულ ცოტა ხანში თბილისში ჩამოვა, კომპლიმენტები არ დაიშურა. Daily Mail-ის მტკიცებით, ბარსელონას ინგლისის ნაკრების ფორვარდის ჰარი კეინის ბაიერნისგან შეძენა სურს და ინტერესის გამოსახატად ფეხბურთელის წარმომადგენლებს უკვე დაუკავშირდა. 32 წლის თავდამსხმელის მოქმედი კონტრაქტი მიუხენელებთან კიდევ ერთ სეზონზეა გათვლილი. კატალონიური კლუბი იმედოვნებს, რომ მხარეები ამ საკითხს მას შემდეგ დაუბრუნდებიან, რაც ინგლისელები 2026 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე გამოსვლას დაასრულებენ. აღინიშნება, რომ თავად კეინი ბაიერნში არსებული სიტუაციით კმაყოფილია, გერმანული კლუბი კი მის შენარჩუნებას შეეცდება. ფეხბურთელის წარმომადგენლები ამ ეტაპზე ბარსელონასთან მოლაპარაკებებს არ აწარმოებენ და მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ბაიერნთან კონტრაქტის გახანგრძლივების შესაძლებლობას განიხილავენ. მიუხედავად ამისა, ვრცელდება ინფორმაცია, რომ კატალონიელები, რომლებიც რობერტ ლევანდოვსკის შემცვლელს ეძებენ, ყველა ღონეს იხმარენ თუ გარიგების დადების მცირე შანსი მაინც გაჩნდება. ჩემი აზრით, კეინი ძალიან მოუხდებოდა ბარსელონას, რადგან მას კარგად გამოსდის გოლების გატანა, რაც ჩემი აზრით კატალონიელებს აკლიათ. ასევე ძალიან კარგად გამოუვიდოდა ქვემოთ ჩამოსვლა, რასაც ყველა გუნდში კარგად აკეთებს და სივრცის შექმნა რაფინიასთვის და ლამინ იამალისთვის. ასევე მოამარაგებდა კარგი პასებით. ამიტომ რა ვიცი, ვფიქრობ კეინისთვის ბარსელონა იდეალური ვარიანტია, თუმცა თქვენი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ გელოდებით კომენტარებში. იქიდან თუ რისი თქმა მინდოდა კიდევ, სამწუხაროდ გერმანია და ნიდერლანდები გამოეთიშა მსოფლიო ჩემპიონატს, თუმცა ძალიან საინტერესო და ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიო ჩემპიონატი მიმდინარეობს. წინ კიდევ ბევრი ცხელი მატჩი გველოდება. დღეისთვის მე დაგემშვიდობებით, მაგრამ მალე დაგიბრუნდებით ახალი და უფრო საინტერესო სიახლეებით. ამიტომ გამოიწერე არხი, რომ არ გამოტოვო ეს ყველაფერი. მომავალ შეხვედრამდე და აბა, წარმატებები.